ვაიმე რა გამქნა? რა ფორმაში დავრჩი გარეთ? სად წავიდე? სახლში არავინ და ვინ გამი? ნიკას გაუმარჯოს, ნიკას! გამარჯობა ბათუ ექიმო. რა იყო ნიკუშ, რამ შეგაწუხა? არაფერი, კარები ჩამეკეტა და. კარები, აი რა ტიპი ხარ. მე რამდენია უკვე, მე რამდენი? რა ვიცი, მეოთხე ალბათ, მეოთხე ჩამეკეტა. ქრონიკულია უკვე, ხო ხედავ? ხო მისმინე, დღეს რა დღეა? დღეს კვირა. კვირა. თუ გააგრძელა კიდევ. იქ დაურშებაც გელოდები შენ და კარები. რა ტიპი ხარ? მადლობა ბათუ ექიმო, მადლობა. აი ხარ, აი მე ვიცი რომ დედა რა ვქნა? ვაიმე ჩემი ძაღლი. ჯეკა, ჯეკა. ჯეკა, ჯეკა. ჯეკა, ხო გესმის ჩემი? ხო. მომისმინე ჩემი საძინებელი, ხო იცი? საძინებელში კარადა რო დგას, ხო იცი? კარადაში ნაცრისფერი კოსტუმი როა ჩემი, ხო იცი? იმის ჯიბეში გასაღებია მოიტანე და გამიღე კარები. რა და გახეთქვა, გასაღები მომიტანე და გამიღე კარები. კაი კაცა, შტერი ძაღლი კი არა, შენ ხარ კატა. მიდი, მიდი, ლობიოს მოურია. და დაიწვი ხო თათები? ხო, ხო. არა კაცო, მურთაზი წავა ერთი სახლში. რა არის ეს კაცო? ეს რა მოუტანი, შეხედე ერთი თავის ძეგლი მოუტანია და დაუდგავს აქ გათახსირებულ კაცს იმას. ვერ არის ეს კაცი ცოტა ვერ არის კაცო, ძეგლის მოტანას აქეთ რომ გადაიხადოს ჩემი ვალი და გამისტუმროს ვალები, დებილი ეგ დებილი. შეხედე სადაც დავიჭერ იქ გავგლიჯავ შუაზე, ეგ ძეგლის მონა, ეგ მონა. არა, ისე ნამდვილს როგორ გავს კაცო, ჰა? ნამდვილს გავს. და მე სადაც დავიჭერ გავხლიჩავ შუაზე. ვეი. ფუი! ჩემი კურთხები ამ შენი ძეგლისთვის. გათახსირებული. დავიჭირო ერთი, დავიჭირო ერთი. დედა რა მეშველა. ა! გაუმარჯოს ნიკუშ, როგორ ახარ? გაუმარჯოს. რა იყო კაცო, რა გაცვია, რა არის ეს? რა ამბავია, რა გჭირს? კარები ჩამეკეტა და ვეღარ შევდივარ. კარები ჩაგეკეტა, რას ლაპარაკობ ნიკა? ნუ გადამრიე, კარები ჩაგეკეტა კაცო. ხო, და ასე და რა უნდა ქნა ეხლა? კარგი, გავალ მე ჩემთან შევალ. მე მომწონს. მეც არ ვთქვი ყოველ დღე რატო არის ჭუჭყიანი ეს ჩემ. ეკა! ვინ არის? ვინ არის და ეს? ისა ეკა, კარები ჩამეკეტა და გარეთ ცოტა ისე უხერხულ ფორმაში ვარ და რამე თბილი ხო არ გექნება რომ ათხოვო მოსაცმელი გავიყინე. კარები ჩაგეკეტა? ხო, კარები ჩამეკეტა. ისა, ნიკუშა, იცი რა არის? მეც ჩაკეტილი მაქვს კარები შიგნიდან. ჩამეკეტა და ვაიმე რა ვქნა, რით დაგეხმარო? რაღაცა რომ მოვიცვა, გავიყინე, აღარ შემიძლია. ვაიმე მოიცადე ერთი წამი. აბა მიდი გამომართვი. ეს რა? აი, დაიჭირე, დაიჭირე, დაიჭირე. მიდი, გაქაჩე, გაქაჩე. რა არის კაცო ეს? გაქაჩე, გაქაჩე, კარგად გაქაჩე, მიდი. ბიჭო, ჩამოქსოვე და ჩაიცვი უცბად. აუ, ისა ჩემი დავიწითო. ბოდიშით რა, კარები ჩამეკეტა და ხო ვერ დამეხმარებით რომ გამაღებინოთ რა. კარები რო გავაღოთ? ხო. ვიცი რომელი კარები თო? ეს. აუ, რომელი კარი? არა ძმაო, არა ამას გუშინ ღამ მთელი ღამე ვეჩალიჩავ. ეს ვერ არის, ცოტა ძმაო ეგ. რა პრობლემაა, უცებ, ნუ, უცებ. არ იქნება მიშველოთ რა. არა, არა. უცებ გამომართვი ეს. ამას უცებ გავიასე ბიჭო, ნუ. ისა, ბიძა. ეგეთები გამიგია. ხო, კარგია. აი, ამას უნდა ატმეშკები რა, ბრატ. რა, უყურე, კაროჩე. ის რა. იღება? უა! შენა ხარ შენ გული აუ, აუ, ტამო რა ძმობას გაფიცებ, შარია რა, ვასკა. მე ვიღაცა დამადგა. ისა, გამაღებინოთ იქნება გაგიგებ, ხوار მოვალ ძმა, ხوار ეხა გასასვლელი ვარ, პოსტ ახლობელს ჩაეკეტა კიდე მღარეს რა. არ არის ნიკა, მას შორის თქვენ გამოიძახეთ? კი. არ იქა, თოკი მოკიდე ხელი. მოკიდე კარგად. ისუნთქე, ისუნთქე, გადაგი გაგიყვან. მე გაგიყვან. ისუნთქე. გამიშვი კაცო! რა თოკი ცუდად კი არა ვარ კაცო. რა ხდება აბა? კარები ჩამეკეტა. კარები? კი. რა პრობლემაა მერე, კაცო, კარები? ხო. თუ კი არ არის საშველი, რა მოიძახე მაშველი? გაგახარა. გამიშვი. კი ბატონო. მიმიშვი ერთი. მიშვებული. გამოიწიე. კი ბატონო. გამოიწიე? კი. მიმიშვი? კი. მივედი. კი ბატონო. ეხლა. ყველაფერი გასაგებია. რა ხდება? ჩაკეტილია. როგორ? ჩაკეტილია. სასწაული თუ გინდა. როგორ მიხვდი? ჩაკეტილი როა, მიტო დაგიძახი, კაცო, იქნება გამაღებინო, რომ შევიდე, ხო ხედავ, ასე გაღება გინდა? გაღების გაღება მი. გამიშვი, მიმიშვი გამოიწიე. კი ბატონო, გამოიწიე. კი. მიმიშვი? კი. მივედი. მიდი. აჰა. აა, ხედავ რაშია საქმე? ხო. <laughs> ესე იგი, შინაურის გაკეთებულია ეს ამბავი. 100%-იანი გაძლევ გარანტიას, რომ შინაურის გაკეთებულია. რა შინაურის გაკეთებული? შინაურის, დამიჯერე, შინაურის ხელია. შინაური რა შუაშია, კაცო, მე ჩამეკეტა, მე. შენ ჩაგეკეტა? კი. რა გითხარი თავში შინაურის? არ გითხარი? <laughs> მაშველი არის საშველი. რა მაქვს? დიდი მადლობა. ხო. კარები რო ჩაკეტილია, ხო გავარკვიეთ? ახლა გავაღოთ რომ შევიდე როგორ. გაღების ამბავი გამიშვი, მიმიშვი. კი ბატონო. გაიწი მიმიშვი. მიმიშვი? კი. მივედი. აჰა. გასაგებია. ცოტა რთულად გვაქვს საქმე. რატო? ეს არის ნატო სტანდარტების კარები. ერთხელ თუ გამოიხურე და ჩაიკეტა, ვეღარ გაიღება 100 წელი. რას ლაპარაკობ? გამოშველება, აბა კაცო. რაღაცას მოვახელხებ. რამე იქნება, რამე. აბა რა არის მაშველი? თუ არ მონახა საშველი, მანქანის გასაღები მაქვს. მანქანის გასაღები გვაქვს, დიდი შეღავათია ძალიან. წადოთ? კი ბატონო, რა ვიცი, გამიღეთ და მანქანით თუ არ გინდა გაწევა, მივედი. მანქანით ცადე თუ გინდათ, კი ბატონო, მივედი. ოღონდ გამიღეთ. აჰა. დაიქოქა. მუშაობს საათივით მუშაობს ბატონო. დაიქოქა. ჰოპ ჰოპ. ბიჭო, ბიჭო, ჩაქურა, ჩაქურა კაცო. ბენზინი თუ არა გაქვს სახლში, რას მეძახდი? რას მაქოქინებდი საერთოდ? რა ბენზინი, კაცო, ნორმალური თუ ხარ, შენ კარები რა უნდა სახლში მეშვიდე სართულზე ბენზინი. კარები მაქვს ჩაკეტილი და მაშველი. კარების ამბავი გამიწიე მიმიშვი. მიმიშვი. ხედავ შენ, ბიჭო. შიგნიდან არის ჩაკეტილი. შიგნიდან ჩაკეტილია კარები. შიგნიდან არის. კი, მე გაგირკვე, მე მოვაგვარებ, შევამოწმ. კი ბატონო. გამოიწიე. გამარჯობა, მე ვარ მაშველი, ამ კაცს უნდა საშველი. მიმიშვი უნდა გადავიდეთ თქვენი აივნიდან. ისა გამიშვი? აივანზე ნელა, ნელა, კაცო, მოიცა. რას აკეთებს ეს რატო? სად მიდის? ჩამავარდება, კაცო. რა? მოიცა, ნელა გადმოდი ეხლა, მოიცა. ნელა ქენი ბიჭო, არ გეშინია ამ ნელა გადმოდი, ნელა, ნელა, რას აკეთებ? მოდი, მოდი, მოდი. მოდი, მოდი, გადმოსულიყო, ნელა. <laughs> გაიხარე, გენაცვალე. რა გითხარი? რა მითხრა? შიგნიდან იყო ჩაკეტილი, გასაღებია დატოვებული შიგნით. აბა? ანუ ჩემთან იყავით. იყავი, გასაღები არის შიგნით, გადაწეულია ერთი ოთხჯერ მაინც. დაკეტილია. ქვედა, ზედა ყველაფერი. ყველაფერი დაკეტილია. შენ კაი კაცო, სახლში თუ იყავი შესული, ვერ გამიღე, კარები შემოვიდოდი შიგნით. აა, ოახ. ცოტა დაიბნა მაშველი, მაგრამ იპოვა საშველი, გამიშვი მე მივალ, მიმიშვი. გამარჯობა, კიდევ მე ვარ მაშველი, კიდევ ამ კაცს უნდა საშველი მიმიშვი უნდა გადავიდეთ თქვენ ისა გადავა და ოიმე. ნიკუშ, ვინ არის ეს გადარეული კაცო, რომ დამიმტვრია ყველაფერი? მაშველია კაცო, გამოვიძახე კარები რო ჩამეკეტა და შენი აივნი და გადაძვრება რომ კარები გამიღოს როგორ. როგორ მეცოდები ბიჭო, რამდენი ხანია აქ დიხარ ეხა ესე? ვიცი, შენი გულის ამბავი. მოშიებული იქნები ნიკუშ, ა? ასეთი შუბა მაქვს გაკეთებული. გამოგიტან გაჭმევ ძმაო. შუბა თუ შუბა. შუბა. შუბა თუ გაქვს, არ შე მომახურე რა იქნება, გაყინული ვარ ადამიანი. ეგება ვნახო რამე, კაი, ნიკუშ, ნახავ აბა. კაი. დიდი მადლობა, ასეთი ყურადღებიანი რო ხარ. ხო არ მეცადე ერთხელ კიდევ? აბა, არ გინდა? მოდი, დადექი. შენ გჭირდება ახლა მაშველი შეგაჭირებულო, გადავარდი ხო? რა ცხოვრება მოვიდა ისე რა? რაც ვინ კეტავდა კარებს ადრე, ვინ ჩაკეტავდა კარებს კაცო? ვინ ჩაკეტავდა? მართლაც. გაცინო ეხლა მაგარი ისტორია რა, მე ვცხოვრობდი პლეხანოზე, იტალიური ეზო რო არის რა. ხო, ცოლი რომ მოვიყვანე პირველ ღამეს, კარები კი არ დავკეტეთ. ეს მეზობლები გადიოდნენ, გამოდიოდნენ რა. შიშისგან გამარჯობა. შიშისგან იკეტება თვითონ კარები. შიშისგან. აბა. თქვენს გვერდით იყო მაშველი, მაგრამ ისა დანშველი. ცოტა თავი მივარტყი ვეღარ ვრითმა ბოდიში ერთი რა. გეტყობათ. ხო. დიდი მადლობა შესანიშნავი ისტორიებისთვის. მაშველი გამოვიძახეთ, ტაქსი მძღოლი ვერ გავიგე. მადლობა რომ მესაუბრე და ეხა მე ჩავალ ტაქსთან, ამოვიყვან და იქიდან შეუტევთ ჩვენ. მე გავალ ეხლა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დიდი იმედი მაქვს თქვენი ძალიან. დიდი იმედი. სულალი დედა მატირე ხო. ვა, ნიკუშ, რა ვახარ ჩემო ძმაო, თო? რა ვიცი ბატონო გივ, თქვენ როგორ ახართ? ვა, აქ რა გინდა, თო? რა ვიცი, მე აქ ვცხოვრობ და კარები ჩამეკეტა და? კარები ჩაგეკეტა 92 წელია. პასტას მოდეს უხიშულების სოლისტი ღვაწე ხარ მოსკოვში ვარ და კარები ჩაგვეკეტა, თო? უცბად მოდის ოთხი ულამაზესი ქალი, მართლა მარგალიტები რა. ხო და ერთი რომელიც ცოტა უბიდუ იყო, აი ვინც რომელიც არ იყო, იმით გავაგრიე, შევარდი შიგნით, თო? მაგარი ისტორიაა ძალიან. მოდი ეს წუდეს კარები დაიჭირე, აბა შენ გაღარება. მოდი ძმაო, მოდი. მერე გავაგრძელებ, მაგარი ისტორიები აქვს უფრო, ძალიან მაგარი ქალები იყო. ხო, ბატონო. ბატონო. აჰა. ხო, რა გჭირდება? ესე იგი ეს არის, ხო? ვინ ეს არის, კაცო, შემოდი შიგნით. ერთი წუთი. შემოდი შიგნით. შენ ახარ, ესე იგი, ხო ამ ქალბატონის საყვარელი? მე მელაპარაკება. აბა ტრუსიკში რატო ხარ, გამაგებინე? ბატონო? ტრუსიკში რატო ხარ, გამაგებინე? გამომყვა სახლიდან, ბატონო. არ.